წევედით კომოში. ლოკარნო წერია, ანუ კომოს სადგურია. ხო და ასე შემდეგ. ჩავჯექით მატარებელში. ერთი სული მაქვს რო იჩავალ კომოში. მოდით არ გამოვაჩენ მაინც მიზის, იმიტომ რომ არ შეიძლება. და აქედან გეტყვით მოკლედ რა ხდება. ნუ მიღებ. ჩავჯექით მატარებელში, ტრენიტალიაში, მსოფლიო მატარებელს და მივდივართ კომოზე. პატარა კუნძული არის, ანუ ქალაქი, სოფელი არა. და შიგნით არის ძალიან ლამაზი ტბა და ტბის ირგვლივ არის პატარა ძალიან პატარა ტბა კი არა, უზარმაზარი ტბა კომოზე. აერთიანებს ხუთ ქალაქს. ის ერთი ტბა გემებით აერთიანებს რამოდენიმე ქალაქს. იტალიის რამოდენიმე ქალაქს. უნდა ახსნა სწორად ვამბობ, თორემ არა შეიძლება საერთოდ. მადლობა. ასე.